რატომ მეტანე შენ კიდადე დედაშენ თოლები ხوارავად ეს საერთოდ მას შენ ჟურნალისტი ხარ მე დაავდები სწორი ვარ შენ კიდოდა ეს უშეცობა და ახლა თუ გინდა აღარ არის დათო ზუსტად იმიტომ რომ შენ თანამდებობის პირი ხარ და მე ჟურნალისტი ვარ ზუსტად ამიტომ აქვს უფლება რომ დაგირეკო უფლება არის რომ საერთოდ ხარ კითხვაზე საერთოდ არ გაქვს პასუხი რა რა პრობლემაა მასში მითხარი რო არ გაქვს პასუხი რა ამაში განაშაულია კრიმინალია დათო საჯარო ინფორმაციას როცა ეხება და როცა მე გთხოვ საჯარო ინფორმაციას მაგ შემთხვევაში არ გაქვს უფლება რომ არ გამცე პასუხი იმიტომ რომ რა შეიძლებაoperatorები რა დასკი არანა უფლება შემიძლია გაცე პასუხი შემიძლია არ გაცე შემი უფლება დათო რაზე შეგეძლება გამცე და რაზე ანუ საჯარო ინფორმაცია როცა მჭirdება შეგ შენ ჩამოაყალიბეს უფლება შენთან ახლა დააძე რაღაცა ინტერესული ფრანა მიდეკავს ხო რაღაც გაბრაზებდა რა მანქანა რის მანქანა მერე რა მანქანა დაცულია იქე აკენი ამკოფარეში რა პატარა ბავშობა რა ნერი გოლბოლო ნერი სამსახურის მანქანები რომელი რა პრობლემაა ეს მანამდე გეცურა სპეციალობა აფხელა ფულს ისინი ბიუჯეტში ხო აკენი ეს მანქანა ხო ვინმე დადიცა მანქანა ვინმე რაღაც თარგელოს მე რო ვიცადო რა პრობლემაა მასში თუნდაც ძიდა რო წავიდე და ან დანჩიდე მეგერდას ეს რა მანქანა და რა შეჭირება სა მანქანა ყვარული რა აქიდან მარტო რაღაცა ელემენტარული გამო ვიცომ რაღაცა საფეხური მიწაზა აქიდან იმას ხო მკაი რა იზა რა რა თქმა უნდა ესეთი რაღაცა თო ფოტელები და რატო ისეთი რაღაცა მას ჩაფიგებული ამ ქალაქის რატო არ გინდა რა მარტო აღურჯიდე ცალაკი და რაღაცა გიხარი ცხოვრებაში ვერავის ვერიბო ისეთი ნუ ისეთი იდეით მოსული ხო სამ ყველაფერს ხო ხე ხაზი არ გადაუსწრა ისა რა თქმა უნდა იზა ეგრე არ არის რა ხა ჟურნალისტი ხა სამუდამო ჟურნალისტი არის ხო